Давид Никурадзе, Вашингтонидан. Шертебули штатები შეშფოთებას გამოთქვამს სექტემბერში რუსეთის მასშტაბური სამხედრო წვრთნის პერიოდში ნატოს ბალტიის საზღვრებთან მოსალოდნელი ინციდენტების გამო. Განცხადება ამის შესახებ ევროპაში შეერთებული შტატების არმიის მეთაურმა გენერალმა ბენ ჰოჯესმა გააკეთა მისი თქმით საფრთხის გამო ოფიციალური ვაშინგტონი რეგიონში სამხედროების დამატებით ჯგუფს გაგზავნის. ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის ვარაუდით რუსეთის სამხედრო სწავლებაში 100,000-ზე მეტი ჯარისკაცი იქნება ჩართული, რაც 2013 წლის შემდეგ ყველაზე დიდი მაჩვენებელია. When they went in the Crimea. Როდესაც რუსეთი ყირიმში შევიდა, ეს სამხედრო სწავლების ფონზე მოხდა. როდესაც ისინი საქართველოში შევიდნენ, მაშინაც წვრთნა იყო. არ ვფიქრობ, რომ იგივე მომავალი სწავლების დროსაც გარდაუვალია. ამიტომ ალიანსი აქტიურად მუშაობს, რომ საათყოფნის უმაღლეს დონეზე იყოს.